კარგავს თუ არა საქართველოს სატრანზიტო ფუნქციას დავოში ეკონომიკურ ფორუმზე აზერბაიჯანისა და სომხეთის პრეზიდენტების განცხადებები, რომ მალე ამ ორ ქვეყანას შორის ტვირთების პირდაპირი გადაზიდვა საქართველოს გარეშე განხორციელდება თბილისში პოლიტიკური შეფასებების თემა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც აზერბაიჯანმა და სომხეთმა ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით სამშვიდობო შეთანხმებას მიაღწიეს, საქართველო გეოპოლიტიკურ უპირატესობას კარგავს. ოპოზიციის განმარტებით მსგავსი საგარეო ცვლილებების ფონზე ქვეყანა დასავლელ პარტნიორებს შორდება და უსაფრთხოების გარანტიებს კარგავს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები მიიჩნევენ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკის შედეგად საქართველო უფერულ ზონად გადაიქცევა და რუსეთის წინაშე მარტო აღმოჩნდება. სომხეთმა და აზერბაიჯანმა ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით მოახერხეს მიუხედავად მათი წარსული ურთიერთობისა ამ მნიშვნელოვანი შეთანხმების მიღწევა. ბუნებრივი ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებული დაცვის რეჟიმს სთავაზობს და ორივე ქვეყნის სუვერენიტეტის გარანტორი ხდება. საქართველოსთვის კი ეს ნიშნავს იმას, რომ მან არათუ რაიმე ახალი ფუნქცია შეიძინა, როგორც ამას ნორმალურ ქვეყანაში ხალხზე მზრუნველი ხელისუფლება გააკეთებდა, არამედ არსებული უპირატესობაც გეოპოლიტიკური და პრაქტიკულად ერთადერთი უპირატესობა დაკარგა. ეს იმას ნიშნავს, რომ ივანიშვილის რუსული რეჟიმის ყოველი დღე, მმართველობის ყოველი დღე ქვეყანას ძალიან ძვირად უჯდება იმის ფონზე, რომ მათ გააჩერეს ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესი, რომ გააუქმდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა, რომ გააჩერეს ანაკლიის პორტის მშენებლობა, საქართველომ მიიღო უკვე ძალიან დიდი ზიანი. საქართველო კარგავს საკუთარ ადგილს და სტრატეგიულ მნიშვნელობას არა მხოლოდ სოფლიოს გეოპოლიტიკურ რუკაზე, არამედ რეგიონშიც, სამხრეთ კავკასიურ კონტექსტში. მაშინ, როდესაც ჩვენი მეზობლები, სომხეთი და აზერბაიჯანი გონივრული და პრაგმატული საგარეო პოლიტიკით ცდილობენ მაქსიმალურად ისარგებლონ სწრაფადცვალებადი გლობალური პოლიტიკური პროცესებით და საკუთარი ქვეყნების სტრატეგიული ინტერესებით მოქმედებენ, საქართველოში ძალაუფლება ამ დროს მიტაცებული აქვს რეჟიმს, რომელიც მიზანმიმართულად აზიანებს ურთიერთობებს ჩვენი ქვეყნის ნამდვილ მეგობრებთან, სტრატეგიულ პარტნიორებთან და ამავე დროს ღია კოლაბორაციაშია შესული ჩვენი ქვეყნის მთავარ მტერთან და ოკუპანტთან, რაც საფრთხეს უქმნის საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას და ეკონომიკურ განვითარებას. ხედავთ, რომ ოცნების მავნებლური პოლიტიკის გამო საქართველოსა და ამერიკას შორის წლების წინ უმაღლეს დონეზე არსებული სტრატეგიული ურთიერთობა დღეს ისტორიულად ყველაზე დაბალ ნიშნულზეა და ოცნების მიერ არჩეული ანტიევროპული პოლიტიკა რეალურ საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროპული მომავლის პერსპექტივას. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ახალი დერეფნის განვითარების შესახებ ორი ქვეყნის პრეზიდენტებმა 20 იანვარს დავოში გამართული პანელური დისკუსიის დროს ისაუბრეს. ილჰამ ალიევმა პირდაპირ განაცხადა, რომ დადგება დღე, როდესაც სომხური ტვირთი პირდაპირ აზერბაიჯანზე გაივლის და ეს დღე შორს არ არის. მან ტრამპის საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის გზაზეც ისაუბრა და თქვა, რომ შეერთებული შტატების ზედამხედველობის მეშვეობით ახალი სატრანსპორტო დერეფანი შეიქმნება, რომელიც აზიიდან კასპიის ზღვის, აზერბაიჯანის, სომხეთისა და თურქეთის გავლით ევროპის მიმართულებით იქნება გადაჭიმული. მიხარია, რომ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ახლო ურთიერთობების დამყარება მოვახერხეთ ჩვენს მეზობლებთან. მათ შორის აქამდე არ იყო სომხეთი მიზეზთა გამო, რაც ყველამ ვიცით, მაგრამ ახლა როცა მშვიდობა დე-ფაქტო მიღწეულია, დავიწყეთ ეკონომიკური თანამშრომლობა და საექსპორტო ოპერაციებიც. აზერბაიჯანმა მოხსნა ყველა შეზღუდვა ტვირთების ტრანსპორტირებაზე ყაზახეთიდან, რუსეთიდან სომხეთამდე. ახლა სომხურმა მხარემ გთხოვა, რომ განვახორციელოთ ტრანზიტი სომხეთიდან რუსეთამდე. ასე რომ ჩვენ დე-ფაქტო ცალმხრივად გავხსენეთ კორიდორები. დიახ, დღეს ტრანსპორტირება ხდება საქართველოს გავლით, მაგრამ ერთ დღესაც მოხდება სომხეთის გავლით. დადგება დღე, როცა სომხური ტვირთი პირდაპირ აზერბაიჯანზე გაივლის და ეს დღე შორს არ არის. ტრამპის საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის გზისა და დამაკავშირებელი პროექტების მეშვეობით, რასაც ახლა ამერიკის შეერთებული შტატები ზედამხედველობს, ჩვენ შევქმნით ახალ სატრანსპორტო დერეფანს, რომელიც აზიიდან კასპიის ზღვაზე გადაიჭიმება. აზერბაიჯანის, სომხეთის, აზერბაიჯანის ნაწილის, ნახიჩევანის, თურქეთის გავლით და ევროპაში კიდევ უფრო შორს გადაიჭიმება. იმ დერეფნების გარდა, რაც საქართველოს გავლით უკვე არსებობს. ამიტომ რაც მეტი მარშრუტი იქნება მით უკეთესი მომხმარებლებისთვის, მომწოდებლებისთვის და სატრანზიტო ქვეყნებისთვის. 2.1 წლის წინ დაუჯერებელი იყო, რომ ასეთ სიტუაციაში აღმოჩნდებოდით. ახლა სომხეთის რესპუბლიკა შეუძლია აზერბაიჯანიდან ტვირთების მიღება საქართველოს ტერიტორიის გავლით. დარწმუნებული ვარ, ერთ დღეს ამ ტვირთის მიღებას შევძლებთ პირდაპირ ჩვენი ტერიტორიების გავლით. დარწმუნებული ვარ, ბაქოდან, აზერბაიჯანიდან სომხეთში, ასევე ნახიჩევანიდან სომხეთში შესაძლებელი იქნება პირდაპირი ტრანსპორტირება და ჩვენ შევძლებთ 90-იან წლებში შექმნილი პრობლემების დაძლევას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ ორივენი წინ ვიყურებით.
დავოში ილჰამ ალიევისა და ვაჰაგნ ხაჩატურიანის განცხადებებს ქართულ ოცნებაში სრულიად განსხვავებულად აფასებენ. მათი თქმით, სატრანზიტო კუთხით საქართველოს როლი და ფუნქცია უალტერნატივოა. ოცნებაში ამბობენ, რომ ილჰამ ალიევის სიტყვები არა საქართველოს ჩანაცვლებას, არამედ დამატებითი მარშრუტების გახსნას ეხება. ოცნების პარლამენტის თვითმმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ქადაგიშვილი ამტკიცებს, რომ აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის დამყარებული მშვიდობა სამხრეთ კავკასიას საშუალებას მისცემს ერთი ძლიერი განვითარების რეგიონი გახდეს. იმის გამო, რომ ორმა ქვეყანამ მშვიდობა დაამყარა და ერთმანეთთან ეკონომიკური ურთიერთობები აღადგინა, ხო? ბუნებრივია ისინი გამოიყენებენ ერთმანეთთან ეკონომიკურ ურთიერთობას დაკავშირებადობის კუთხითაც. და ამას თქვენ ამბობთ, რომ ეს არის საქართველოსთვის ფუნქციის დაკარგვა. აი თვითონ ეს აზროვნება, ამ აზროვნებით, ასე ვთქვათ, შთაგონება, რომ საქართველოს იმის გამო, რომ ომი დასრულდა აზერბაიჯანსა და სასომხეთს შორის, საქართველოს კარგავს ფუნქციას. არაფერს არ კარგავს საქართველოს. გეტყვით მეც, ის მშვიდობა, რომელიც სამხრეთ კავკასიაში დამყარდა და იმედია გამტკიცდება და საბოლოო სამშვიდობო ხელშეკრულება დაიდება, საშუალებას მისცემს, როგორც მათ შორის აზერბაიჯანის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ სამხრეთ კავკასია გახდება ერთი ძლიერი განვითარების რეგიონი. და ამ შემთხვევაში სწორედ სამი სახელმწიფოს ერთობლივი ძალისხმევა, მათ შორის ეკონომიკაზეც იქნება ყველასათვის სასარგებლო. ამიტომ თქვენ ეძებეთ პოზიტივი მშვიდობაში და ნუ ეძებთ პოზიტივს ომში. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმება ვაშინგტონში პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ინიციატივით 2025 წლის 8 აგვისტოს გაფორმდა. ამავე დღეს სატრანსპორტო დერეფნის პროექტი გამოცხადდა, რომელსაც ტრამპის მარშრუტი საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის ეწოდა.